გაუმარჯობათ, მე ვარ ინდირა ღომიძე, 27 წლის. დაამთავრე შოთა რუსთაველის კინოთეატრის სახელმწიფო უნივერსიტეტი. მყავს მეუღლე, ერთი შვილი, 2 წლის და ველოდებით მეორეს. მაქვს სტუდია, სადაც შევასწავლი ქართულ ცეკვებს, ნებისმიერი მსურველისთვის. არის სამოყვარულო ჯგუფები, არის პროფესიონალური ჯგუფები, საბავშვო ჯგუფები, ესე იგი. მაქვს ფილიალები თბილისში, რუსთავში, ქუთაისში და ბათუმში, ესე იგი ყველგან შეგიძლიათ შეისწავლოთ ჩვენს მიერ შედგენილი პროგრამა. ჩემთვის ცეკვა ყველაფერია. რაც მხდის პოზიტიურს, ენერგიულს და დადებითს, ეს არის ჩემთვის ცეკვა. მადლობა ძალიან დიდი ყურადღებისთვის.